მას შეასე გადაცემის პირველ ნაწილში ხაშურში მოსალოდნელ საკადრო ცვლილებებზე ვისაუბრებთ. კვირის რეალობის სტუმარი საკრებულოს თავმჯდომარის მოდგილე ბატონი გიორგი ცხადიაშვილი, მადლობა ბატონო გიორგი გადაცემაში მოგზანებისთვის. ბატონო გიორგი, თქვენ ამბობთ, რომ უახლოეს საკრებულოს ხდომაზე თანამდებობას დაგატოვებინებენ. რა გაძლევთ აი ამ განცხადების გაკეთების საფუძველს? უპირველეს ყოვლისა, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის სტუდიაში, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ამ განცხადების გაკეთების საფუძველს მაძლევს ის ინფორმაცია, რომელიც პირადად ჩემი მხრიდან იქნა მოპოვებული პირველ რიგში და შემდგომში თავად საკრებულოს თავმჯდომარის მხრიდან იქნა გაკეთებული ჩემს მიმართ ესეთი განცხადება პირად საუბარში განმიცხადა მან, რომ იგეგმება ჩემი ასე თქვა თანამდებობიდან გადაყენება და მიზეზი მან განმარტა, როდესაც თავისი შეკითხვა თუ საბაბი რა იყო იმისა, რომ მოხდარიყო ჩემი გადაყენება. ვაჟაშობიძემ განაცხადა, რომ ეს არის პოლიტიკური, სხვათასულის არც მორიდებია პირდაპირ ისეთი ძალიან ამაყად განაცხადა, რაც შემთთვის იყო საკმაოდ გასაკვირი. ეს იყო პოლიტიკური და ხდებოდა ზეწოლა როგორც გუბერნიიდან, ასევე ძალოვანი სტრუქტურიდან. მას პირადად ჩემთან მიმართებაში მან დაადასტურა, რომ მას არა არანაირი პრეტენზია, არც არანაირი საბაბი არ გააჩნია იმისა, რომ მე დავტოვო თანამდებობა, მაგრამ ის უბრალოდ ვეღარ უძლებს იმ ზეწოლებს, რომელიც მოდის, როგორც მოგახსენეთ, ძალოვანი სტრუქტურებიდან და გუბერნიიდან, მისივე განცხადებით. გასაგებია, მიზეზი არის პოლიტიკური, ვინაიდან და რადგანაც თქვენ ხართ თავისუფალ დემოკრატების წევრი. ცალსახად კი. ხوار იყო მსგავსი შემოთავაზება, რომ თქვენ დაგეტოვებინათ თავისუფალ დემოკრატების რიგები? კი ბატონო, დაახლოებით ერთი თვის წინ, იგივე საკრებულოს თავმჯდომარემ შემომთავაზა დამეტოვებინა პარტია და გამხდარიყავი ქართული ოცნების წევრი. და ამ შემთხვევაში თავდებშიც მიდგებოდა, რომ მე ჩემ თანამდებობას შევინარჩუნებდი, რაც ჩემთვის, რა თქმა უნდა, მიუღებელი იყო და არის და იქნება კიდევაც ასეთი შემოთავაზება. მე მას უთხარი, რა თქმა უნდა, უარი და შესაბამისად დღეს უკვე გადასულები არიან უკვე აქტიურ შეტევაზე, რათა მოხდეს ჩემი გადაყენება თანამდებობიდან. რა პროცედურები არის ამისთვის საჭირო, როგორ შეიძლება რომ მოხდეს? პროცედურა არის ორნაირი. Ну, ერთი შეუძლია საკრებულოს თავმჯდომარემ დააყენოს საკითხი ჩემს გადაყენებაზე, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, მან აღნიშნა, რომ არ აქვს ჩემთან არანაირი საწინააღმდეგო, ამიტომ შესაბამისად მან მითხრა, რომ ის არ დააყენებს ჩემს საკითხს და შესაბამისად ეს უკვე დაევალა თვითონ საკრებულოში ქართული ოცნების წარმომადგენლებს, საკრებულოს წევრებს, რათა მოძიებული იქნას 6 ადამიანი, რომელთა ინიციატივითაც მოხდება საკითხის დაყენება. და ამ შემთხვევაში მათ აქვთ უკვე ლეგიტიმური უფლება, რომ მოითხოვონ ჩემი გადაყენება და იმ შემთხვევაში თუ უმრავლესობა უკვე დაუჭერს მხარს, მაგ შემთხვევაში მოხდება ჩემი გადაყენება. რამდენად მარტივი არის აი ამ 6 ადამიანის მოძიება? სხვათასურის მე გეტყვით, ეს პროცესი დაწყებულია დაახლოებით 5-6 თვის წინ. მაგრამ მათ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოახერხეს ამ საკითხის მოგვარება. მე რამდენთაც მე მქონდა ინფორმაციები, ვერ ახერხებდნენ იმ 6 ადამიანის მოძიებას თავდაპირველად, რადგანაც აბსოლუტურად თითქმის ყველა წინააღმდეგი იყო, არ უნდა და არავის რომ მიიღო მონაწილეობა ამ საკითხში, მაგრამ ასევე ჩემი ინფორმაციით მე ვიცი, რომ მიმდინარეობს ძალიან დიდი ზეწოლები და უკვე ასე ვთქვათ, გადაწყვეტილი აქვს ეს საკითხი. რამდენიცაც მე ვიცი, ეს 6 ადამიანიც უკვე მოძიებულია. კონკრეტულად მე არ შემიძლია სახე, არ ვიცი ელემენტარულად ვინ არის ეს 6 ადამიანი, რომელიც დააყენებენ ამ საკითხს. ეს გამოჩნდება, რა თქმა უნდა, ამ საკრებულოს სხდომაზე. როდის არის საკრებულოს სხდომა? 6-ში არის დანიშნული საკრებულოს სხდომა. და სავარაუდოდ ალბათ ამ უახლოეს საკრებულოს სხდომაზე მოხდება ეს ამ გადაწყვეტილების მიღება. თუ იციან თქვენ პოლიტიკური პარტიის ასე ვთქვათ მეთაურებმა, ლიდერებმა ამ მიმდინარე პროცესების შესახებ, რაც ხაშურში? რა თქმა უნდა, საქმის კურსში არიან, ინტენსიურად მიკავშირდებიან. უშენ ბატონმა ბუკა პეტრიაშვილმაც დაამირეკა, დეტალურად ჩავაყენეთ საქმის კურსში. ბატონი ირაკლი ელასანია ამ წუთში არ იმყოფება ქვეყანაში და მოკლედ ჩვენმა ლიდერებმა ყველაფერი იციან, თუ როგორ ვითარდება მოვლენები.
გასაგებია. თქვენ ახსენეთ ზეწოლები, რა სახის ზეწოლაზე არის კონკრეტულად საუბარი, აი რამე როგორ ვლინდება ეს ზეწოლები და ვიზე თუ გაქვთ ინფორმაცია? Უშუალოდ ამ ზეწოლებს ახორციელებს ძალოვანი სტრუქტურები, კერძოდ სუსი. Და ხა კონკრეტულად რა პირობებს შეახდენენ ამას და რა ვითარებას შეახდენენ საკრებულოს წევრებზე. კონკრეტულად ახლა მე არ შემიძლია, იმიტომ რომ ზუსტი ინფორმაცია ახლა რომ გითხრათ კონკრეტულად რომელიმე საკრებულოს წევრზე, შეიძლება ტყუილი გამომივიდეს, მაგრამ ეს ფაქტი რომ სუსი არის ჩარეული, ეს არის რეალური ინფორმაცია, რომელიც თვითონ საკრებულოს თავმჯდომარემაც დაადასტურა. მე ეს მანამდეც ვიცოდი, რომ ასე იყო, მაგრამ საკრებულოს თავმჯდომარის მხრიდან დაადასტურებული ინფორმაცია, მის მხრიდან მოწოდებული ინფორმაცია, ნუ ეს იყო ასე ვთქვათ ბეჭედი იმაზე, რასაც ჩვენ ეჭვი ჰქონდა. თქვენ საკრებულოს თავმჯდომარემ გითხრათ, რომ სუსიც არის ერთ-ერთი ასე გუბერნიიდან ზეწოლა ხორციელდება გუბერნიიდან და ძალოვანი სტრუქტურებიდან. გასაგებია, მხოლოდ მოტივი არის ის, რომ თქვენ ხართ თავისუფალი დემოკრატი. კი, მე კიდე გემეორებთ, იყო შემოთავაზება, თუ მათ გააჩნიათ რაიმე არგუმენტი იმისა, რომ მე გადამაყენონ, მაშინ ეს არგუმენტი რატომ არ მუშაობს იმ შემთხვევაში, თუ მე გავხდები ქართული ოცნების წევრი. Ну, აქ მარტივად არის ყველაფერი, ხომ? იყო ეს შემოთავაზება, როგორც გითხარით, თუ მე გავხდებოდი ქართული ოცნების წევრი, მე შევინარჩუნებდი გარანტირებულად თანამდებობას. Ну, რა თქმის, რა თქმა უნდა, მიუღებელი იყო ყოველთვის და მიუღებელი იქნება მუდამ. გასაგებია. თქვენს მიერ გაკეთებული განცხადებიდან, თქვენ როდესაც განაცხადეს მოსალოდნელი გათავისუფლების შესახებ, ბატონმა ვაჟაშუბიძემაც გააკეთა განცხადება საკრებულოს თავმჯდომარემ, რომელმაც თქვა, რომ ხელისუფლების სადავებში გამარჯვებული პოლიტიკური გუნდი უნდა იდგას და ამაში რაიმე საგანგაშოს ვერ ხედავს. როდესაც მე ვესაუბრე გუშინ ბატონ ვაჟას, რომ გადაცემაში მოვიწვი, მე მაყურებელს ვეტყვი, რომ დღეს ბატონი ვაჟა ჩვენთან ერთად უნდა ყოფილიყო, თუმცა როგორც მან მითხრა, სამწუხაროდ იგი ვერ ახერხებს გადაცემაში მოსვლას და მომავალ კვირაში გვეწვევა, ვიმედოვნებთ, ჩვენ აუცილებლად დაუთმობთ ბატონ ვაჟას ეთერს და ვისაუბრებთ იგივე საკითხზე. თქვენ როგორ შეაფასებთ ბატონი ვაჟას განცხადებას, ის რომ პოლიტიკური თანამდებობაა, მე მითხრა პირადად გუშინ და მე ამაში საგანგოს ვერ ვხედავ, რომ სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი არ უნდა იყოს. Ну, მე გეტყვით, რომ საგანგაშო სწორედ ის არის, რომ ბატონი ვაჟა ვერ ხედავს საგანგაშოს ვერაფერს იმ საკითხში, რომ თურმე უმცირესობაში მყოფ თანამდებობის პირს არ აქვს უფლება დარჩეს თანამდებობაზე. მე ვთვლი, რომ სწორედ ეს არის საგანგაშო. იცით რა არის პრობლემა? ზოგადად არ არის ვაჟაშუბიძეში და არ არის დაუშვათ ან რომელიმე თანამდებობის პირში ადგილობრივ მუნიციპალიტეტში. პრობლემა არის სისტემური. მათ არ აქვს სახელმწიფო ხედვა, სწორი სახელმწიფო ხედვა. ჩვენ ვებრძოდით იმ მანკიერ მართლობის ფორმას, რომელსაც ახორციელებდა ნაციონალური მოძრაობა. და ისინი აკეთებდნენ სწორედ იგივეს, რასაც დღეს აკეთებს ქართული ოცნება. ჩვენ ამისთვის ვიბრძოლეთ, შევცვალეთ წინა ხელისუფლება და მოიპოვეთ გამარჯვება იმისათვის, რომ ჩვენი მიზანი იყო სწორედ ის მანკიერი მხარე შეგვეცვალა, რაც ეწინააღმდეგება დემოკრატიული სახელმწიფოს განვითარების საწყისებსაც კი საფუძველს. და ნუ ეს თვითონ ბატონ ვაჟაშუბიძეს გაუკეთებია, მე მინდა ვთქვა სამარცხვინო განცხადება გაუკეთებია. თუმცა მე გეტყვით მეცაც, რომ ამ ადამიანისგან მე ასეთი განცხადების გაკეთება არ მიყვარს. რატო? იმიტომ რომ მე როგორც ვატყობ, ეს ადამიანი საერთოდ დემოკრატიულ პრინციპებთან ძალიან შორს არის რა. მან ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა იყო ხაშურის რაიონში, ერთ-ერთ საჯარო სკოლაში, მან წაიკითხა ლექცია, თუ რამდენად საშიშია ჩვენთვის პროდასავლური აზროვნება და რამდენად ხელსაყრელია რუსეთთან, ესე იგი, ურთიერთობების დათბობა და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ევროატლანტიკურ სივრცეზე საერთოდ საუბარიც კი. და ასეთი განცხადების შემდეგ მე სიმართლე გითხრათ, უფრო ნაკლებად მიყვირს ის, როცა აცხადებს, რომ ესე იგი თურმე უმცირესობის წარმომადგენელს არ აქვს უფლება დაიკავოს თანამდებობა. ბატონ გიორგი, თქვენზეც თუ განხორციელებულა აქამდე რაიმე სახის ზეწოლა? ქონია რა ეს ესეთ ფაქტს?
რომელი ხელისუფლების პირობებში გაინტერესდა? აი, მოქმედი ხელისუფლების. აი, კონკრეტულად ამაზე მეტიზეც და რა უნდა განხორციელდეს? პირადად თქვენზე თქვენი არა, არანაირი დაგეტოვებინათ თანამდებობა? აი, არა, ზეწოლა ჩემზე, მე გეტყვით რა, ჩვენ 2009 წლიდან ვართ ამ ბრძოლაში. როდესაც ბატონი ირაკლი ალასანია მოგეხსენებათ, გაეროში წარმოადგენდა საქართველოს და როდესაც დატოვა მან ეს თანამდებობა 2009-ში, სწორედ იმ დღიდან ჩვენ მე პირადად ვარ ბატონი ირაკლი ალასანიას მხარდამხარ ვიბრძვით სიმართლისათვის, ვიბრძვით იმ გამარჯვებისათვის, რომელსაც ქვია ასე ვთქვათ დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობა. ამ პერიოდის მანძილზე ჩვენ მართლაც საშინელი პერიოდიკო გავლილი რა. მე არანაირი ზეწოლა არ მიყვირს. ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ჩვენ ასე ვთქვათ ჯოჯოხეთი გაგვატარეს. მე ახლა ამაში დროს ნამდვილად არ დავკარგავ, მაგრამ რომ გითხრათ, ქართული ოსნების პირობებში იმ სახის ზეწოლები ჩემზე არ ყოფილა, რაც მაშინ ხორციელდებოდა. მაგრამ მე ვთვლი, რომ ესეც საკმარისია. რაც დღეს ხდება, ეს არის საკმარისი. ვფიქრობ, თავრობას, რომელსაც პრეტენზია გააჩნია დემოკრატიულობაზე და ძალიან ხმამაღალ განცხადებებს აკეთებს ამისათვის, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მცდარი ნაბიჯია დემოკრატიული სახელმწიფოს მართველობისათვის. აი, აქვე კითხავთ, რამ თქვენი აზრით რამდენად საკმარისი არის ცენტრალური ხელისუფლება იგივე ხაშურში მიმდინარე აი ამ პროცესების შესახებ? მე კიდე მოგახსენებთ რა, ეს არის ყველაფერი ცენტრალიზებული. ჩვენ საუბარი, მე გეტყვით რა, აქ არ არის საუბარი საკრებულოს თავმჯდომარეზე, აქ არ არის საუბარი, ესენი არიან ასე ვთქვათ დიდი ბოსის დაბალი რგოლის შემსრულებლები. ყველაფერი არის უფრო რთულად. სახელმწიფო მოწყობის სისტემა არ არსებობს ქვეყანაში, არ მუშაობს ინსტიტუციები, შესაბამისად ერთპიროვნული მართველობა, როგორც ბატონმა ირაკლი ალასანიამ უწოდა ბიძინა ივანიშვილს დე ფაქტო პრემიერი, მე სრულად ვეთანხმები ამ შეფასებაში მას. ჯაჭვისებური პრინციპით მოქმედებს მთელი სისტემა. აქ საერთოდ ამოვარდნილია ყველა ინსტიტუცია, ამოვარდნილია თავისი ფუნქციონალური, ასე ვთქვათ, მიმართულებებიდან და გადასულია ერთპიროვნულ მართველობაში, რომელიც შემდეგ ხორციელდება უკვე უფრო ქვედა რგოლზე და ასე შემდეგ მოყვება. და საკრებულოს თავმჯდომარე ამ შემთხვევაში, თუნდაც გამგებელი ამ შემთხვევაში, არიან დაბალი რგოლის შემსრულებლები, რომლებიც ემსახურებიან დიდ ბოსს. გასაგებია. თქვენს გარდა ხაშურში თავისუფალ დემოკრატების წევრები თუ იკავებენ სხვა რაიმე თანამდებობებს, ან სოფლის იგივე მოხდა გორის რაიონში, ბატონი თუ ამას მაგანაცხადა ჩემს ეთერში, რამდენიმე კვირისტი რომ გორის მუნიციპალიტეტის სოფლებიდან გათავისუფლეს გამგებლის წარმომადგენლები, სწორედ აი მოტივის თუ ის იყვნენ თავისუფალ დემოკრატების წევრები. თქვენთანაც სხვა ჩვენ გაცილებით ხაშურის რაიონში გაცილებით ადრე დაიწყო, ასე ვთქვათ, აი ეს დიდი დაპირისპირება, უფრო თქვათ, კი, შეიძლება ეწოდოს დაპირისპირება, იმდენად რამდენადაც ფაქტიურად არ გაითვალისწინეს ჩვენი თავისუფალი დემოკრატების ასე ვთქვათ ვაკანსიები, რომ ყოფილიყო დაუშვათ რომელიმე წარმომადგენელი, ჩვენი პარტიის წარმომადგენელი ყოფილიყო, თუნდაც რწმუნებული, თუნდაც რაღაც სხვა. ჩვენ ერთადერთი რაც ჩვენი წარმომადგენლობა არის საკრებულოში, სამი კაცით ვარ წარმომადგენელი. ყავს ფრაქციის თავმჯდომარე ბატონი ზაალებსკიალაძე, ყავს ასევე ფრაქციაში მაჟორიტარი დეპუტატი, გომის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი გენადი გელაშვილი და ვარ მე. სხვა დანარჩენ პოზიციებს თავისუფალი დემოკრატები ხაშურის მუნიციპალიტეტში არ იკავებენ. და ეს მოდის უფრო ადრინდელი დაპირისპირებებიდან, პირადად ჩემსა და მაჟორიტარ დეპუტატ ვალერი გელაშვილს შორის. ის იყო განაწყენებული ჩემთან მიმართებაში და მან გადაწყვიტა, რომ თავისუფალ დემოკრატებს არ უნდა დაეკავებინათ არანაირი პოზიციები. და აქედან გამომდინარე, კი, აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ბარიერები და წინაღობები ხდებოდა ჩვენი პარტიის წარმომადგენლებს და შესაბამისად ჩვენი წარმომადგენლები მუნიციპალიტეტში არ იკავებენ არანაირ თანამდებობებს. გასაგებია. გადავიდეთ ხაშურში სხვა პროცესებზე, რომელიც ვითარდება. მე გკითხავთ, იმიტომ რომ თქვენ უშუალოდ იქ ცხოვრობთ და იქ მუშაობთ, როგორც ვიცი. როგორ მუშაობს ადგილობრივი ხელისუფლება? ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკი სწორედ ეთმობა ქარელს და ხაშურს და იქ საზოგადოების აზრს, როგორ აფასებენ ისინი
ხელისუფლების მუშაობას. თქვენი გადმოსახედიდან როგორ მუშაობს ხელისუფლება? Ადგილობრივი ხელისუფლება ფაქტიურად ხაშურის რაიონში არ არსებობს. Არანაირი სამუშაოები არ ხორციელდება. Როგორ შეიძლება შეაფასოს მუშაობა, რომელიც არ არსებობს? Ყველანაირი ქმედება, მე კიდევ ვიმეორებ, ყველანაირი ქმედება შეთანხმებული უნდა იქნას ზემდგომ ინსტანციებში. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ არ აქვთ არანაირი პასუხისგებლობის აღების უნარიც კი არ გააჩნიათ. ესენი არ არიან ის პიროვნებები, რომელთაც შეუძლიათ მუნიციპალიტეტის განვითარების პასუხისგებლობა, თუნდაც ელემენტარული საკითხი აიღონ საკუთარ თავზე. Და როგორ შეიძლება შევაფასო, ვერანაირად ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ფაქტიურად დღეს ხაშურის მუნიციპალიტეტი არის იზოლირებული აბსოლუტურად ყველაფრისგან. Არის შიდა დაპირისპირება მაჟორიტარ დეპუტატსა და გამგებელს შორის, არის დაპირისპირება გამგებელსა და საკრებულოს თავმჯდომარეს შორის და არის დაპირისპირება საკრებულოს თავმჯდომარესა და მაჟორიტარ დეპუტატს შორის. Და რაიონისთვის ფაქტიურად არცალია არავის. Და ამასთანაც კიდევაც ხუმრობდი, ესეთი ხუმრობით სოციალურ ქსელში მამხნევებდნენ იმისათვის, რომ შეიტყვეს ახლა გადაყენების საკითხი. Და ვიხუმრე კიდევაც იმის, რომ ამათვის უფრო უკეთესი იყო, მე რომ ყოფილიყავი ამ პოზიციაზე, იმიტომ რომ მე გამუდმებული კამათი მქონდა საკრებულოს თავმჯდომარესთან და სულ მოუწოდებდი იმისათვის, რომ აეღო პასუხისგებლობა საკუთარ თავზე. მოუწოდებდი, რომ არ ყოფილიყო დამოკიდებული. დამოუკიდებლად მიიღო გადაწყვეტილებები. მაგრამ ნუ არ არის ბუნებით ეს ადამიანი ხელმძღვანელი. შესაბამისად ვერ მოახერხა მანეს და ვერ ჩაება, ვერ აიღო სადავეები. საკრებულოს ვერ აკონტროლებს. საკრებულოს თავმჯდომარე პროცესებს, არა მარტო საკრებულოს პროცესებს, მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროცესებთან ფაქტიურად შეხება არ აქვს. თუ არ იქნება რაიმე მითითება ზედა ინსტანციებიდან. გასაგებია, საკრებულოზე მინდა კითხოთ, საკრებულოში როგორ ზურათ იყავს, ვინ არიან დეპუტატები, რომლებიც საკრებულოს წევრები არიან, ახლა რომელ პოლიტიკურ ძალას მიეკუთვნენ, ან რამდენი არის სულ წევრი და ჩვენ ვართ, მე გეტყვით, უმრავლესობა არ აქვს ქართული ოცნებას. არის 28 წევრი, 14 არის ქართული ოცნების და 14 არის და არიან დამოუკიდებელი კანდიდატები, არიან ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. Ანუ 14-14-ზე უმრავლესობა არ აქვს. Მაგრამ მათ აქვთ რაღაც გარკვეული ბერკეტები, რისი საშუალებითაც მათ შეუძლიათ გადაიბირონ, ასე ვთქვათ, არამართველი ძალიდან რამდენიმე დეპუტატი იმისათვის, რომ მოაგროვონ უმრავლესობა. იქ ხდება აი ეს ძალიან მარტივად რა, როგორ გითხრათ, ბავშვთ ვიღაცას დაუსაქმებენ, ახლობელს, ნათესავს, დას, ძმას, შვილს, ასე შემდეგ. Да, асети сашуалებით ახერხებენ იმას, რომ მოაგროვონ უმრავლესობა. Амის პრობლემა მათ არ გააჩნიათ. გასაგებია. თუ არა დეკლარირებულად მათ უმრავლესობა არ გააჩნიათ. დიახ. ბატონო გიორგი, რას გეკმავთ? თქვენ უკვე ელოდებით უახლოეს დღეებში გათავისუფლებას. აი რა, რას გეკმავთ? რა თქმა უნდა, ბრძოლას. ბრძოლაში მე არ დავბადებული ვარ, მაგრამ ნამდვილად გავიზარდე. Ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს, შემიძლია თქვა ასევე პოლიტიკაში 2009 წლიდან. მოგეხსენება, ჩვენ ისეთი პერიოდში გამოვიარეთ ეს ოპოზიციონერობა, რომ შეიძლება ძალიან ბევრმა დიდმა პოლიტიკოსმაც კი ვერინატროს. იმხელა წნეხისა და იმხელა ზეწოლების ქვეშ ვართ გამოსული. ჩვენ რა თქმა უნდა დანებებას არ ვაპირებთ. გავასაჩვირებთ ამას, თქვენ მოგეხსენებათ, ეს არ არის პირველი შემთხვევა. სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში მოხდა ასევე თავისუფალ დემოკრატების განთავისუფლება, ზოგი იყო კომისიის თავმჯდომარე, ზოგი იყო გამგებლის მოადგილე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Და სასამართლომ აი მაგალითად ახალციხეში ჩვენი წარმომადგენელი იქნა განთავისუფლებული, გაასაჩივრეს და სასამართლომ აღადგინა ისევ თავის ადგილზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ ყველანაირ იმ კანონიერ უფლებისა და საშუალების გამოყენებას, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ. გასაგებია. და ვიბრძოლებთ ბოლომდე სიმართლისათვის. ველოდებით ხუთ რიცხვს, როგორც თქვენ თვითონ. 6-ში არის და დანიშნული კი ხდება. გასაგებია. შესაძლო გადაიდოს არის ამის. გამორიცხული არაფერი არის, დირექტივა როგორი მიუვათ იმას გააჩნია. თორემ მერწმუნეთ მაგას ვერავინ რომ გადადებს, ვერც გამგებელი, ვერც საკრებულოს თავმჯდომარე, თუ დირექტივა ექნებათ ზედა ინსტანციიდან გადადებენ. ან თქვენ არ ვარაუდობთ იმას, რომ გახმაურდა მედიაში, გაიგო ძალიან ბევრი ადამიანმა და შესაძლოა გადაიფიქრონ? ვერ გეტყვით, გამორიცხული ყოველ შემთხვევაში არ არის.
გამორიცხული არ არის, შეიძლება რაღაცა პერიოდით თავი შეიკავონ, მაგრამ თუ რაღაცა პერიოდით აპირებენ თავი შეკავებას და მომავალში გაგრძელებას, მე გარანტიას მივცემ, რომ მომავალშიც იგივე გახმაურება მოყვება ამას, როგორც დღეს. ამიტომ ეს უკვე მათი გადასაწყვეტია, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. გასაგებია და ბოლოს მინდა გკითხოთ, მარიხება ჩვენს თემას, პრესამსახური რამდენად ყავს საკრებულოს, აი მედიასთან ურთიერთობა? პრესამსახური არსებობს, მუშაობენ ძირითადად ასე ვთქვათ, მართველი გუნდის ასე ვთქვათ, რაღაცა ესეთი გაპიარების საკითხებზე. რაც დიდი ჭვით ალბათ არ გამოძდით, იმიტომ რომ მე არ მინახი ხაშურში არაფერი გაშუქებული და იმიტომ რომ მე ჩვენ ვერ ვიგებთ ვერასდროს. მე კიდე გეუბნები, რომ გაშუქება მოხდება იმ შემთხვევაში, როცა რაღაცა საკეთებ. დღეს ფაქტიურად ხაშურის რაიონში ყოველ შემთხვევაში დღემდე არაფერი არ გაკეთებულა რაიონში. არაფერი, ხა მე კიდე გეუბნებით, მე ფეხით ვული მთელ რაიონს და რა ვიცი, დავდივარ შეხვედრებზე და არაფერი არ კეთდება საერთოდ რაიონში. და როდესაც არის კიდევ ერთი პრობლემა. როდესაც მიდიხარ და ეუბნები საკრებულოს თავმჯდომარეს ან გამგებელს, რომ აი ამ ადამიან სოფელში არის ესა და ეს პრობლემა. და ეს უნდა მოვაგვაროთ, მოსახლეობა ითხოს ამას. როდესაც ისინი ხედავენ ამას, რომ ეს მოდის ოპოზიციური პარტიიდან, ისინი ყველანაირად ცდილობენ, რომ ეს საკითხი დაბლოკონ. ანუ მათ არ აქვთ კიდევ იმეორო სახელმწიფოებრივი ხედვა. ბატონმა ვაჟა შუბიძემ ასეთ სიტყვასიტყვით გაიმეორა, ისა თქვა და მე გავიმეორებ, რომ სხვანაირად ჩვენ ძალაუფლებას ვერ შევინარჩუნებთო, თუ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები დაეკავებენ თანამდებობებსო. აი სწორედ მაგაშია მთელი უბედურება, ისინი ორიენტირებული არიან არა მუნიციპალიტეტის განვითარებაზე, არა ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემების მოგვარებაზე, არამედ ძალაუფლების შენარჩუნებაზე. ახლა ამაზე მეტი განცხადება ოფიციალურმა პირმა რა უნდა გააკეთოს? რომ თვითონ ადასტურებს ამას, რომ ძალაუფლების შენარჩუნება მათთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზანი და არა პრობლემის მოგვარება. გასაგებია. და კიდევ ერთი კითხვა, რომელსაც ახლა ჩვენ მაყურებელსაც მოახსენებთ, რა თუ რაში მდგომარეობს. ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე მიმდინარეობს გამოკითხვა, სადაც შემდეგნაირი კითხვა დავუსვით ჩვენს ვებგვერდის ვიზიტორებს, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს? რამდენიმე დღეა ტელეკომპანია დიას ვებგვერდზე სწორედ ეს კითხვა დევს და საკმაოდ დიდი მონაჩვენებელი აქვს ნაციონალურ მოძრაობას შემდეგ მოყვება ქართული ოცნება და შემდგომ თავისუფალ დემოკრატები. თქვენ როგორ შეფასებთ აი ამ ამას? ძალიან მარტივად შევაფასებ. ყველაზე კარგი პოზიცია, ეხა მოგეხსენებათ, სულ რამდენიმე ერთი თვის წინ, თქვენ ახერ ზუსტად აღარ მახსოვს პერიოდი, დაახლოებით ერთი თვის წინ ჩატარდა საერთაშორისო ორგანიზაციებმა, იყო IRI, NDI ასე შემდეგ, ჩატარეს გამოკვლევები და იქ დაფიქსირდა ასეთი მონაცემი. თითქოს თავისუფალ დემოკრატებს რაღაც დაბალი მონაცემები აქვთ, მაგრამ საქმე მაგაში არ არის. საქმე არის იმაში, რომ ერთადერთი პოლიტიკური ორგანიზაცია არის თავისუფალი დემოკრატები, რომელსაც აქვს მზარდი რეიტინგი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და არა ის, თუ ამ წუთში და აი ამ მომენტში, მოცემულ მომენტში, ვის უფრო მაღალი აქვს. მოდი გადავხედოთ იმ ციფრებს, თუნდაც ნაციონალური მოძრაობის ციფრებს, გადავხედოთ ქართული ოცნების ციფრებს, რა ქონდათ და დღეს რა აქვთ. და გადავხედოთ თავისუფალი დემოკრატების ციფრებსაც, რა ქონდა და რა გვაქვს. ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური ორგანიზაცია, თავისუფალი დემოკრატები, ვიმეორებ, რომელსაც აქვს მზარდი რეიტინგი. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს და არა ის, თუ მოცემულ მომენტში ვინ რომელ ადგილზეა. ერთი წელი არის წინ მოგესალმებათ საპარლამენტო არჩევნებამდე. ეს მაძლევს მე სწორედ აი ეს მონაცემები. ეს არ არის ცუდი მონაცემები. თუმცა თქვენ პარტიის ლიდერს ყველაზე დიდი მაჩვენებელი აქვს, როგორც მოსწორდა. რა თქმა უნდა, ირაკლი ალასანიას აქვს არაჩვეულებრივი რეიტინგი, არაჩვეულებრივი კი არა, კოლოსალური მხარდაჭერა აქვს, რასაც ნამდვილად ძალიან მივესალმები და სასიხარულოა. მაგრამ მე კიდე გეუბნებით, პოლიტიკურ ორგანიზაციას ჭირდება გაცილებით უფრო მეტი აქტიურობა, ჭირდება უფრო მეტი ასე ვთქვათ მუშაობა, რასაც ჩვენ ნამდვილად ვაპირებთ. წინ არის ძალიან დიდი პერიოდი დარჩენილი და ამ პერიოდის განმავლობაში მერწმუნეთ, ეს მონაცემები, რომლებიც თუნდაც აი თქვენ გაგაჩნიათ დღეს და თავისუფალი დემოკრატები მოხსენებულია მესამე ადგილზე, ეს მაძლევს იმის საბაბს, რომ თქვა, რომ ჩვენ საპარლამენტო არჩევნებში ძალიან სერიოზულ შედეგს დავდებთ და ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში.
მე ამის გარანტიას გაძლევთ. ჩვენ გვაქვს ამის საბაბი და ხმამაღლაც ვაცხადებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ აუცილებლად დაველოდებით 6 რიცხვს და გესტუმრებით ხაშურში. გავიკოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ეს კვირის რეალობაა. გადაცემის პირველი ბლოკი სტუმარი ხაშურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ჯერ კიდევ მოქმედი მოადგილე ბატონი გიორგი ცხადიაშვილი იყო. დროებით რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.